მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, მთავრობის წევრებო, კოლეგებო. მე მინდა თავიდანვე დავაფიქსირო ჩემი პოზიცია მთავრობის საკითხის განხილვასთან დაკავშირებით და მთავრობას უთხრა მხარდაჭერაზე ვარი და ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის მაჟორიტარის ეს პოზიცია გამოწვეული არის ძირითადად მუნიციპალიტეტის თემებთან დაკავშირებით. ბიჟები ხარ, არა ნორმალურები ხარ. Ну, ეს კონიაკის ბრალია, მე მგონი უკვე. კოლეგებო, პირველი პოზიცია, რასაც ვაფიქსირებ ამ მიზეზით, ეს არის თვითმმართველობის არასრული დამოუკიდებლობა. ბატონო პრემიერ-მინისტრო, მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ ჩხოროწყუს თვითმმართველობა საკრებულო და გამგებელი არ არის, არ არიან დამოუკიდებელი პერსონები და ისინი მუშაობენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ადგილობრივი სამმართველოს ქოლგის ქვეშ. ძალიან სამწუხაროდ, ჩვენ გვინდა, რომ თვითმმართველობა იყოს სრულფასოვანი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასეა. ადგილობრივი არჩევნების შემდეგ ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში გაიმარჯვა ნომერმა 42. ეს იგი დარბაზში უკაცრავად, კოლეგები. დავიკავოთ ადგილები. მოდის ბატონო. არც ერთი ქართული ოცნების აქტივისტი და ლიდერი ხელმძღვანელ თანამდებობაზე ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში არ მუშაობს. მეორე მიზეზი. ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენ ბრძანდებოდით, მე როგორც მოგახსენეთ, უკვე დღის განმავლობაში სხვადასხვა გამოსვლებში ხობისწყლის ხეობაში გააკეთეთ პრეზენტაცია ხობი ჰესის, რომელიც არის 38 მეგავატიანი პროექტი, საპროექტო სიმძლავრე, 100 მილიონიანი პროექტი, რომლიდანაც 1 მილიონი მარტო ქონების სანარიცხი იქნებოდა ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. სამწუხაროდ არც ერთი ლარი ამ პროექტზე 1 წლის განმავლობაში არ არის დახარჯული. საპროექტო გეგმით 2018 წელს ეს ჰესი უნდა დამთავრებულიყო, შესაბამისად ადგილობრივ ბიუჯეტში გაჩნდებოდა სერიოზული სეგმენტი ადგილობრივი შემოსავლის. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. იმედია, რომ ეს მშენებლობა გაგრძელდება და მივა ბოლომდე. გაზიფიკაციის თემა, როგორც უკვე მოგახსენეთ, ორ მუნიციპალიტეტს ეხებოდა, ეს არის ჩხოროწყუს და წალენჯიხის მუნიციპალიტეტები. 51,000 ამომრჩეველი ცხოვრობს ამ ორ მუნიციპალიტეტში. რა თქმა უნდა, ის დაждდება 15 მილიონი თუ 17 მილიონი და ეს არის საშუალო წნევის მილსადენი, რომელიც სახელმწიფომ უნდა აშენოს და შემდეგ შემოვა ეგ ინვესტორი, მაგრამ ეს პროექტი არის გასაკეთებელი პროექტი. წლების განმავლობაში მიდიოდა სამეგრელო სხვადასხვა მუნიციპალიტეტების გაზიფიცირების პროცესი და სამწუხაროდ 2012 წელს შეჩერდა ეს პროცესი და ვერ მოხდა ჩხოროწყუს და წალენჯიხის მუნიციპალიტეტების გაზიფიცირება. ეს საკითხიც არის ღია. მე მინდა დავაფიქსირო, მე ენერგეტიკის მინისტრმა ჩხოროწყველებთან შეხვედრაზე 1 წლის წინ თქვა ტყუილი, რომ 1 კვირის შემდეგ მისი ამ გამოსვლიდან დაიწყებოდა ეს გაზიფიცირების პროცესი, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ძალიან სამწუხაროდ. იქ სხვადასხვა ფერებით აფიქსირებენ ამას, მაგრამ სასურველია, რომ ჩხოროწყუს და წალენჯიხის გაზიფიცირების პროცესი არ იყოს წითელ ფერში და ეს იყოს აბსოლუტურად რეალური პროექტი, რომელიც ხალხს მოუტანს კეთილდღეობას, ბიზნესს შეუწყობს ხელს, ტყეს დაიცავს უკანონო ჭრისგან. აგრეთვე ძალიან ცუდი პრეცედენტი ჰქონდა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ 5000-მა ადამიანმა მოაწერა ამ პროექტს ხელი, რომელსაც გაზიფიცირების პროექტი ქვია, მაგრამ ანალოგიური სიტუაცია იყო უფრო ნაკლები მასშტაბის გარეგანათების პროექტი ჩხოროწყუს სენაკის მაგისტრალის, რომელსაც ასეულობით ადამიანმა, 700-ზე მეტი ადამიანმა მოაწერა ხელი და ინფრასტრუქტურის სამინისტროში ორჯერ შევიტანეთ ეს პროექტი 2013 წელს და 2014 წელს. სამწუხაროდ არც ერთმა მინისტრმა, არც ნარმანიამ და არც შავლიაშვილმა არ გაიზიარეს ჩვენი პოზიცია. ენერგოპროსთან გვაქვს სერიოზული პრობლემა. მოსახლეობას დაპირდით არჩევნების დროს, რომ შეამცირებდით ტარიფს, შეამცირეთ ეს ტარიფი, მაგრამ ტარიფი იყოს ზუსტად ის ლუფტი, რომელიც თვითგანვითარებისთვის ჰქონდა ენერგოპროს ჩადებული და შესაბამისად ჩხოროწყუში გამრეცხვილიანების თემა 2012 წელს დამთავრდა. ლარის კურსის რყევა. გაგიძლოთ. შემდეგი 5 წუთი ჩავრთოთ და თავად გაინაწილებენ. დიახ.
ინვესტიციების შეცილება ქვეყანაში, ექსპორტ-იმპორტის კლება, სამუშაო ადგილების კლება, ფასების ზრდა, ინფრასტრუქტურული მშენებლობების შეჩერება, ძალიან დიდი პროექტების, კრიმინალის ზრდა, არც ერთი ეპოქა არ ყოფილა საქართველოში ამდენი ბანკი რო გაიძარცვა, ლარის კურსმა შეგვიყვანა ძალიან ღრმა ეკონომიკურ კრიზისში. მე ვფიქრობ, რომ ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში ეს კრიზისი უფრო გაღრმავდება, ამიტომ არ გიჭერთ ხმას. გმადლობთ ყურადღებისთვის.